მოგესალმებით დიდმოს თელმაყურებლებო, ჩვენ ვიტყებთ აკრედიტაციის გარშის მორი გამოშვებას ქართული ოცნების ოფისიდან. გამარჯობათ. ჩვენ გაწევრიანება ხო არ გინდა? კი. გინდა? რატო წევრიანდებით? რატო წევრიანდებით? აი, მე მეკითხები. ერთი არ მომეკითხები თქვენ, შეიძლება ერთხელ. თქვენ მცხოვრდა ვინა ვარ და? ვინა ხარ? შეიძლება უცებ ვერ და შემახცენ. ჩვენ ეროვნული მუზეუმი და მუზეუმია იმ თავიდან და მე საქართველოს რატანჯი გაწევა. ჩვენ სახელი და გვარი? გილაბაძე. აჰა, რატო წევრიანდებით ქართული ოცნებაში? სამშობლოს სიყვარულისთვის. ხო? აუცილებლად. თავარი პრობლემა რა არის? მე ხა ესეთი განზრახვა მაქვს დღეს. რომ ნახო ადამიანი, რომელსაც ძალიან რაღაც პრობლემა აქვს და მიიყვი ამ პრობლემას აქედანვე, რომ გადაუჭრალ დღესვე. და არის რა ხალხი მაგის ხო აქ? მაგის გადაჭრის შანსი არ არის. ხო, ვაჩვენა მაინც ხალხს რა? ხალხს ხალხი ხედავს. გამარჯობა. ჩვენ გამარჯობა. ჩვენ ვართ ემიგრანტები. მართლა? კი. საიდან? ირლანდიიდან. ირლანდიიდან? კი, ჩემო ძვირფასო, ძალიან დიდი ინტერესით გისმენთ ყოველთვის სუბიექტურასაც. და აქ რატომ მოხვედი? რატომ მოხვედი? გავხდე ჩემი ერის პატრიოტი და გავწევრიანდი აი ამ ხალხთან. ირლანდიაში ცხოვრობ? კი. აი ჩამოხვედით, იმიტომ რომ გავწევრიანდი. ჩამოვედი ჩემულება, ჩამოვედი. ქვენი სახელი? დაცვა ურუშაძე. რა ხდება ირლანდიაში? ეხა ერთ ამას გითხავთ რა. არ შეიძლება რომ არ გითხოთ რა. კი ბატონო. რატომ არის საზღვარზე წასული ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი მიშისტი? შეგიძლიათ მითხრათ? მიშისტები სა რა გითხო? ხო, მიშას მომხრე კარგი ამაში. ჩვენ ემიგრაციაში წავედით 8 წლის მანანა გედევანიში. დიახ, მანანა, ქალბატონ მანანა. ჩვენ წავედით 8 წლის წინ. დიახ. უნებრივია წავედით რაღაც გარკვეული პერიოდით, მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენი ოჯახები შემოსავლის წყაროს გარეშე არიან, ჩვენ იძულებულები ვართ რომ ყოველ დღიური შემოსავალი ვაგზავნოთ. თუმცა ჩვენ ვართ ის თაობა, რომელიც საზღვარგარეთ ვერაფრით ვერ იცხოვრებს შვიდად და ჩვენი ყოველდღიური სრულის საგანია აქ ჩამოსვლა. მოკლედ ჩვენ წევრიანდებით, იმიტომ რომ ჩემ ხალხსა, ჩემ ქვეყანას მხარი დაუჭირე. რატომ ხოლმე? ჩვენც გვინდა გამწევრიანება და ჩვენი წვლილი შევიდოდეთ, შევიდოდეთ უკეთესე ცხოვრების მშენებლობაში, ლალი გახდა. ქალბატონო, არ გეშინათ ახლა რომ გადავიღებ და რაღაც პრობლემები შეიძლება იყოს? არ მეშინა. აქ რა ხდება? შედობა. გამარჯობათ. თქვენ წევრები ხართ ქართული ოცნების? ია. ეხა გაწევრიანდით თუ ზოგადად წევრები? რატო ხართ გაწევრიანებული? იყოს ეს კაცი და იგი. მოიცა, გაჩერდი? გაჩერდი. არ გაინძრე. ნინო ბასილაძე. აი, გასაწევრებლად მოვიდინა. სად უნდა გაწევრიანო? გვერდით ოთახში. გვერდით ოთახში. ბატონო კოტე, თქვენ საკა ხარ? მე ხავსადაც ქართული საზოგადოება. აა, ეს გასაგებია. აი, მე და ჩემი ემიგრანტების სახელით უმრავლესი მადლობა გადაგიხადოთ. მე რა შეიძლება? აი, ჩვენ ტელევიზიას ფლიანად. კი. ეს არის ჩვენ ერთადერთი რასაც უყურებთ, ეს არის მაესტრო და საიდანაც. კარგი, აბა ერთ შევიდეთ იქით ნახოთ რა, რა ხდება. აქ რა ხდება? დაწევრიანება მიდის? თქვენ წევრიანდებით? რა უკუთ? რატო? აი რატო? მიზანი. რა უკუთ? არანაირი პრივილეგი არ აქვს ამ ცხოვრების და რა გავაკეთოთ? გაქვთ ამათ იმედი. რა თქმა უნდა, ბატონი ბიზნეს. გამარჯობათ. დიახ, გამარჯობა. თქვენ წევრიანდებით? დიახ. რატო წევრიანდებით? მაინტერესებს რა ხდება? არა, გაინტერესებს. აი ხა მე გიღებ ეხა თქვენ სახეს დავაფიქსებთ, არ გეშინიათ ამისი, რომ მე რა პრობლემები შეგეკეთა? მე არაფერს ვაკეთებ ისეს რომ ვაშავ. ოკეი, კიდე თქვენ გონია და იმას შეიძლება სხვანაირად ეგონათ. მე უბრალოდ მოვედი, გავიგო რა ხდება, მაინტერესებს ეს. ხეში რამდენი კაცი წევრი არის? აა, დაახლოებით 200-მდე. ყოველ დღე 200 კაცი ამ ოფისში, ხო? კი, მარტო ეს არის ოფისი, ჯერ საზოგადოებრივი მოძრაობის და რატო წევრიანდება ამდენი ხო? იხწვიან შეცვლისკენ. მართლა? გასაგებია. რატო წევრიანდებით? რატო? რატო და ველოდი და რაღაცას მაგრამ ეს სახელი? კი. არ გეშინიათ სახელ და გვარს ეძახით და რა ქვია სამინისტროზე საცხოვრებელი რა გეშინია რაღაც მაგ რა უცნაური რაღაცა ხდება ეს. არ ეშინია ხო იცი ხალხს? არ ეშინია. ირაკლი სესიაშვილი გაიჩიტა. რასაკეთებ აქ? იმაქს. ხო და რა პონტია, იცი რომ ხდაბლა ვიყავი ჩასული და ხალხს არ ეშინია გაწევრიანების. მოდიან და წევრიანდებიან წევრი. მართლა? იცი რა მინდა მე გავაკეთო, რომ ერთი ვიღაც კონკრეტული პირი ვნახო, აქ ვინც მოდის რამე პრობლემით. და იმ პრობლემას მიუყვე დღეს და გავაშუქო რამენაირად და გამოვა, ყავს ეგეთი ტიპი კონკრეტული. რას ქვია ყავს აქ ადამიანები მოდიან პირობრიქში?
ქართული დოცემის ხალხს საჭიროა ეს ერთი. ხო. მეორე პრობლემებთან დაკავშირებით თუ სიუჟეტის გაკეთება გინდა, ამ ქვეყანაში პრობლემებს რა. არა, აქედან რო მივყვეთ. შენ ცი რა მეგეთი? А чао, ну, гавит. Чем заобиться, ченц? Ки. Мушаут, хо? Раз мушаут, аба. Айс русач, ай. Ай русач лабаракос, аге? О, ай. Ара чем мегубар. Арпинга. Висабаре бачотес. Русач лабаракос. Раз мушаут. Раз мушаут, чоу. Я сапе. Мушаут, расец концепциас вагет. Концепциас, хо? ეკონომიკა სოფლის მეურნეობა აგარი ეს არის ჩვენი ოთახი ხო ეს არის ჩვენი ოთახი აქ არის სამი დიდი თემატური ჯგუფი ძალიან კომპაქტურად თავარდება აქ არის განათლება ბატონი ზაზაფირალიშვილი აქ ხედა ოთარიანკი ანუ აი ის პირობები რო გითხრათ რა ჩეულებრი ჩეულებრი მუშაობა სამუშაო თუ გინდა ყველგან გააკეთებ გურჯანდიკო გამარჯობათ მოგესალმებით რას აკეთებთ აქ რას ვაკეთებთ და ვაშინებთ უკეთეს მომავალს ხო აი ეს არის მინდია უგრეხელიძე რომელიც იყო ყველაზე მაგარი მოსამართლე საქართველოს ისტორიაში ო არა მაგას ვერ არ მინდა ეხა ეგმა საქართველოს ყავდა ლეგენდარული მოსამართლე ეს იყო სანაკლებად იცის ქართველმა ხალხმა დავით ხელთუფლიშვილი როდის იყო ეს იყო დამოუკიდებელი საქართველოს პირველი მოსამართლე, როდესაც იგი დიდი ხვეწნა მუდარი დაიყოლი ეს რომ ადვოკატურიდან წასულიყო და სენატის თავმჯდომარე გახდა. ეს იყო არათუ მაგარი, არამედ ეს იყო სახელოვანი ოჯახის შვილი, მისი ძმა იყო. აი რა რა რითი იყო მაგარი ბატონო? ჯერ ერთი უნციკლოებით, ეს იყო ზარმაზარი ბატონო, მერე წოდნით და რასთავარი ავტორიტეტით იყო ცნობილი. ეხა ერთი როგორც შეუვალია ცნობილი, ყველაზე ცნობილი ერთ-ერთ მაშინ არ გვინდა, ყველაზე ცნობილი. ეს ასაც ჩალჩობენ კანონების მორგება კაცზე. ეგეთი რამე სოფლიო ისტორიას ახსოვს? ერთი კაცის განა. არა, ახსოვს მაგის. აი როდის ყოფილა? არა, მაგ ბევრი განყოფილა და მეტნაკლებად ყველა პოლიტიკოსი ცდილობს, რომ აი ერთ კაცზე რომ უარგოს, ახლა დასავლეთში არის ეგეთი პრეცედენტი. რა უნდა ამის მეცადნეობა არის, მე მარტივად აგიხსნით ამას. ხო, აბა პოლიტიკოსებს სამართალი შინაგანად არ უყვართ და ცდილობისთვის უწევენ ხოლმე აგარი ზატო, იმიტომ რომ სამართალი თანაბარ მდგომარეობაში ამყოფებს ან მოგვიწოდებს რომ ვამყოფოთ ყველა და ყველაფერი. ფაქტი ერთი არის, რომ საქართველოს არის მძიმე მდგომარეობა. და ეხლა ჩვენ ჩალჩობთ ყველა რომ გამოვასწოროთ, ხო? კონკრეტულად რას აკეთებთ? აი ეხლა მე ვწერ ამაზე, რასაც თქვენ ბზანებთ ეხლა. თუ რა არის ყველაზე მგრძნობიარე და კონცეფციის მაგას. არა, კონცეფციაა, ეს არის ერთგვარი კატალოგი იმ მგრძნობიარე პრობლემებისა, რომელიც დღეს საქართველოს წინაშე დგას. თქვენ ხართ იურიდიული ჯგუფის ხელმძღვანელი, ხო? თემატური პასუხია, კი. აქ რა ხდება? აქ რა არის? მუშაო თქვენს? ანა გოჩაშვილი გაიცანით. ჯგუფში არის ძალიან ეს რა არის? ა ამონტაჟებო ფილმზე გავუშვით. ეს იყო ჯგუფის პრეზენტაცია. რომელი ჯგუფის? საგარეოს. ეხა ისე არ გამომივიდეს ზვირფასთელი მოყოლა თქოს დაგეგმილად მოვედი. მოვედი პირდაპირ და მუშაო? აბა რა შოვები? ნუ აქ, მაგრამ ნუ ეხა ისეთ ადგილს ვიპოვე სადაც დაიბნევი ამ ბრინჯივით. ბაიცა გამარჯობათ. თქვენ ხო არ ახართ რას იმის წევრი? თავი რა ქვია მას? ქართული ოცნების. ქართული ოცნების მომხრეები ვარ ჩვენ. მომხრეები ხა? რატო ხართ მომხრეში? იმიტომ რომ უნდა შეიცვალოს წყობა. უნდა მოვიდეს წესები ხარ. თქვენი სახელი? გოგი ხოცეშვილი. ბატონო გოგი, აი მე გიღებ და გაგიშვებ ჩემს გადაცემაში. ძალიან კაი სიზამთ, რისი? ნუ რაღაც გართულებები არის. მე რო გადახვალი ცაგაშვილი სახში რატო არ გეშინოდეს? მე ხა რა ვქნა ხა მე თავზე ხელი მოხარებული. ჩვენ არა გვაქვს თავზე ხელი ვერიქით. ჩვენ რა პროფესიის კაცი ხარ? ქირურგი. ექიმი. დე. და რა არ ვარგა სამედიცინო სფეროში? რა ვარგა იქ მითხარი ჩვენ? რა ვარგა მაშინ? მე მე სამეთქოფო დაგაკეთეს გაგიგეათ? კი. ხო და აი გამოსვლებრო იყო ის თუ გაგიგეათ? კი. აი ეს ჩვენ ვიყავით. აჰა. საჭირო არის სამედიცინო საქმისველად, საჭირო არის საქართველოს შორის და საჭირო არის მოვიდეს წესიერი პატიოსანი ხალხი. კი ბატონო. აქ მუშაო? არა, არ მუშაობ. ხო, მაგრამ მე და გატევრიანება და გატევრიანება. ხო, ეს სახელი? ავტო ჩუბინძე, ბატონო. და არ გეშინია რომ აი ავტო ჩუბინძე ესა ისა მე რაღაც პრობლემებს შეექმნა პოლიციის. გასაგები? ა? არ გეშინია პრობლემები იქნება, მაგრამ ო პრობლემა ცხოვრება ხო ეს ვისა? მიცვალებულებს წყნარად არიან. და ვინ ახარ საერთოდ? რას წარმოადგენს პროფესია? მე ყოფილი ჟურნალისტი ვარ, ის და ისტორიკოსი ვარ პროფესიით, მაგრამ ნამუშევარი ვარ სხვადასხვა გაზეთებში, წლების მანძილზე. გამარჯობათ. შემოგეჭერთ, მაგრამ აკრედიტაციის გარეშე ვართ.
რასაკეთებთ აქ? იცოდეთ. აქ რასაკეთებთ? ვარჩევთ ენერგეტიკულ პოლიტიკას. თქვენ მზადდებით? ვარ ერთ-ერთი წევრი. სახელგვარი? ხარაიშვილიაში. თქვენ? გიორგი ბურდული. და თქვენს მომხრე ხართ, იარა და ექსპერტი და ერთი ამბავი, ხო? არა, ჩვენი მომხრე მუშაობთ და მუშაობთ. და რას მუშაობთ, აბა? აი, უროდ მინდა უცებ ნათელყო რას მუშაობთ? უცებ გეტყვით ერთი სიტყვით. აბა, უცებ, უცებ ორი სიტყვით. არაფერი, ფიქრობთ როგორ უნდა განვითარდეს ენერგეტიკა ამ საკითხებზე? ჰიდრო და ალტერნატიული, ეგრევე გეტყვით. თქვენ თუ ჭოთ, მე გეტყვი პასუხი მზად გამაკ რეცეპტი. ჰიდრო და ალტერნატიული. მზის სითბური გვაქვს? ცოტა გაზი და ქარი. ბევრი გვაქვს ქარი. ბევრი გვაქვს სითბური გაზი, ბუნებრივი გაზი, ხო? კი. მორჩა, გადაჭრილი ეს აღარ გჭირდება. მე მოგესით გზა. კარგი, ტარიფი ამდენი უნდა იყოს? ტარიფი დღევანდელი პირობებით, დღევანდელი კანონმდებლობით, ვფიქრობ, უნდა იყოს 13-14 მაქსიმუმი. ან თქვენი აზრით მაქსიმუმ 14 უნდა იყოს? მე ვფიქრობ, დღევანდელი კანონმდებლობით ვიძახი, მაქსიმუმ უნდა იყოს ამდენი. ძალიან კარგი იქნება თუ სპეციალისტებს დაუძახებთ ხოლმე ასეთ შემთხვევაში. რასთან დაკავშირებით? რასთან დაკავშირებით და რა უნდა აშენდეს და როგორ უნდა აშენდეს? ახლა ხუდონგესი? აი აგერ არის ერთი დაუშვა. აი ერთი წარმოადგენ რომ 30 წლის შემდეგ ქვეყანა შეიძლება საცხოვრებელი წყლის პრობლემა დადგეს. იმის გამო თურმე რომ შენდება ჰესი. აი ახლა ელემენტარულად გეტყვით. ნახეთ, რუსოს ხეობაში ჰესის აშენება უკვე გადაწყვეტილია და თურმე იქ ჰესის აშენება გამოიწვევს ტყის საფარის კვდობას. გასაგები. აბსოლუტურად გაუმართლებელი თეზა. მე არც არც. აბსოლუტურად გაუმართლებელი. იქაური კაცია. მე არაფერს ვეთქვი. იქაური კაცია მას კითხე. არა, ტყე არ არსებობს, მაგრამ ხუდონს რაც შეეხება, 30% აშენებული არის, იცით? აი კომუნისტების დროს. აბა და კიდე ერთხელ შეჩერდეს, კიდე ამდენ ხარჯებია გაწეული და ნებისმიერ ეკოლოგიურ მოთხოვნას აკმაყოფილებს თოს ესა გიდროსადგური თუ მას ჭკვიანურად გაუძახს ექსპლუატაცია. კარგი. აი ამაზე ელაბარ. ვიმზანდებით? მე ნინოს ვალიძე ვარ. და რასაკეთებთ? ჯერ არაფერს. რა უნდა გააკეთოთ? ბევრი რამე. მაინც? მაინც ყველაფერი კარგი. ყველაფერი კარგია, ტორტს გააკეთე? ტორტს გავაკეთე. ისი ტორტს გააკეთე. რისი ტორტს გააკეთე? ყველაფრის შოკოლადის. ხაჭაპურის გამორიცხო. გუშინ და მოწყობა, რა ვიცი. ვა! ვა! ვინ? შეხედე, ვინ თუ არა ის? რა დაგადებდი არა? გამოხედე ქართული პარტიიდან უკვე? მე ზავანდილი ხარ. კი. რა წამოხედე? ესო კუტანიძე. რა წამოხედე ქართული? რატო იყავი ვაფშე? ვიყავი აქედან დაიწყოთ, რატო იყავი? რატო იყავი და იმითო ვიყავი რომ მაშინ ყველაფერი გაჩერებული იყო, ხო გახსოვს შენს რო? არაფერი ოპოზიციური სპექტი არ არსებობდა, რა და ერთადერთი შანსი იყო ეგრო ის ხუთი ლიდერი გაერთიანდა და ყველაზე მეტი პერსპექტივა მიშოთა ვინაურია შეზღუდვის ხო დიახ ამ ესო კაცურად მითხარი მან ვინაურია ვინაურია მან ვინ იყო მთავარი ამრევი თქვი კაცურად რა ამრევი როგორ ეხლა ვინ არის ვიმერ გაკაჭა ხუთი იცი კარგი მთავარი სხვა რამეა მე ესე მგონია რომ შენ როდის აკეთებია ისწავლე პოლიტიკოსის ლაპარაკი როდის აკეთებია ისწავლე აი ხო შენ რო დაკინახია ეგრევე რაღაც კამერა რო გამორთო ეგრევე მეტყვი ხო ვიცი არა ხო მეტყვი რას კეთდი ვინაურია თქო ვინერ გაკაჭა აი რა რა აურიაში რას ამბობ რომ რატო დაიშალა ნუ ისი ბრალია ხო თავად ხუთი ვესთან აბრა ეს იყო 26 მაისთან დაკავშირებით მაშინ გაიყო პირველად ეს როერ ჩამოვიდა ეს მისხანების ღერო ჩაიშალა ხო და კიდე კაი არ დაკაჭა არ ვიცი დანარჩენები არ წავა. კი, არ ვიცი, არ იყვი მაინც ხო ხდები. აქ რასაკეთე? აქ ეხლა არის ესეთი საზოგადოებრივი დამცველის ჯგუფი. შენ ახარ? აა, სოზარსუბარი და და აი გამარჯობა. თქვენთან შემოდის პრობლემები? კი, ბევრი. აი ეხლა რა პრობლემაა? მითხარი, ხო, აი ყველაზე ისეთი პრობლემა რომ გავყვე ახლა, წავიდე და გადავიდე. ესე იგი, ეხლა მე მოს, კი. ინდია ვა. კონკრეტული პირი მითხარი? პრობლემები ეხლა რა არის, რო ივანიშვილის ხარდაჭერის გამო ხალხს ათავისუფლებს? აი ვინ დაათავისუფლებს? აგესია მოხსნა. აბა არის სხვადასხვა პრობლემები, მაგალითად შეგიძლია ხა პირველ საფსოზე ჩახვიდე. ხო. იქ არის საზოგადოებრივი მისაღები. ნახე კი. და იქ ბევრი ხალხი მოდის დღეში ერთი. 200 კაცი ხეთო რა. დაი ჩავა. დაი. უი რა საინტერესოა. მითხარი სა მოვალ მოგიყვები სადაც გინდა რა. და აქ მომიყევი აბა. ესე სამოწყობი იყო ძველი ასეთი. მიშამ რო გააკეთა ის ხო გააკეთა? გააკეთა ძალი მხარე. მეორე მხარე არ არის. აი ხა დუშეთში რო წავიდე ეგრე ნახავ. უი მე რა ხდება? თქვენ სახელგვარი მამის სახელი ტელეფონი. და ნიკაშვილი. დუშელი ხართ? არა, მუშაობდი გამყოლის გამგეთ მომ. მითხარით? მომისმენ წამო ეხლა წავიდე. ეხლა რა? მანქანა უკვე წავიდე დუშეთში. მანახეთ უბრალოდ რომ ერთი მხარე გაკეთებულია და მეორე არა. მეტი არაფერი, წავიდე.
იმანო აი წავედ დუშეთში აი ჩვენ ჩამოვედით ესე გვარ დუშეთში ხო 15 ათლებში აშენდა რაკეთ ამას ესე იგი თქვენი ხავთ აქ მიანგი როგორი ამ საავტომობილოში ხუთი წელი აბა შევიდეთ ერთი აბა აქ ეხა არაფერი არ ხდება და თქვენ როგორ გაგათავისუფლეს ის მოყევით აბა ეგ ისტორია 25 დეკემბერს ვიყავი მორიგე და ხო მოვიდა მენეჯერი პატაშვილი და წადი აქედანო და მე მითხარი ბრძანება მომეცით არაო წადიო მე ყარ არ წავალ თქვენ თავ პოლიციას გამოუძახებ და იძულებული ვიქნე წავედი ანუ ეს არის გაურემონტებელი კორპუსი და იქთან გარემონტებული ხო ლამაზად გააკეთებული მშვენიერი გააკეთეს იქეთ და ეს რატო არ გააკეთეს არ ვიცი ეს რა გააკეთეს აქ რა ხდება არავინ არ არის აქ ხა ოქინ არ არის სად არიან ექიმები იქით არის ნახში დაბა აქ დაკეტო რა რამეკნა არ დაკეტა რა ი პატრონო და ნახ ყველაფერი. ხო. ესე იგი ესეც დუშეთის აჰა, აი. ა, ნახე რა მაგარი განსხვავებაა. გამარჯობათ. გამარჯობა. შალა რამიშვილი. თქვენი ხელმძღვანელი გვინდა. იქიდან მოვედით იმ სადაც გაკეთებული არ არის. და შემოვედით და ესეთ გარდაქმნა მე ცხოვრებაში არ მინახი. ყოჩა. ისაც ხდება. სასწაულების ქვეყანაში. სასწაულების ქვეყანა, სასწაულე პირდაპირ. თავარი ქისო დაველაპარაკო, შეიძლება რომ დამათვალერებინოთ. ჩვენ მოვედით რომ გვენახა რა ხდება დუშეთში. ცოტა რა გავთქვი ხო შეიძლება. ესე იგი ისტორია იყო ეგეთი. მივედით ქართული ოცნების ოფისში, ნახეთ თავარი ერთ-ერთი მეანი ბატონ თამაზი ხო? რომელიც უკმაყოფილო არის აქ შექმნილი სიტუაციით, იმიტომ რომ მე მენეჯერმაო, იცი თქვენ ვიზეც არ ლაპარაკი. გამომიშვაო, არც ბძანება დაწერაო და არც არაფერიო. ხო და თან ნახეთ საავტომობილო ცოტა გააკეთისო და დიდი ნაწილი არ არის გაკეთებული, მართლაც იქ საშნელი სიტუაციაა და აქ რო გადმოვედით, მომავლის სამბავი გაიჩითა და იქნებ გაგვარკვიოთ სიტუაციაში. თქვენ ეს რა ორგანიზაციაა თქვენი? ჯეო ჰოსპიტალია ეს. ვინ არის ხელმძღვანელი დამფუძნებელი? დავით ჯორბინაძე. მიშა რო ხსნის, ეს არის ერთ-ერთი ისა, ხო? ერთ-ერთი. აქ არ გაუხსნია, ხო? ჯერ არ. მარა გახსნის? ალბათ. და გახსნილი როა? რა არის გახსნილი? საავტომობილო. აბა არ ვიმუშაო? არა, მე მოვა და მე გახსნის, ხო? გახსნილს უკვე, გახსნის. და აი ის ამბავი როგორ არის? იც რა შესაძქმე, ყველა ექიმს აქვს საშუალება. რო წავიდეს, ის გასაუბრება გაიაროს, გამოსდაჩა. ანუ გასაუბრება არ გაუვლია იმას? არ გაუვლია. თქვენ ხო გათავისუფლეთ ის? მე არავინ არ მეკითხება, მე ვარ მენეჯერი, ადგილობრივი. თვითონ დაწერა, გთხოვთ გამანთავისუფლოთ. თვითონ დაწერა? დაწერილი აქვს მოხსენებით ბატონო. უი, აბა ეს ეკითხავთ აქ არის და ვაკითხოთ დაწერათ. გამარჯობათ, მოგწონთ საავტომობილო? ძვირი ხო არ არის? არა. უფასოა? პოლისით. აა, პოლისით, ძალიან კარგი. თქვენ მოგწონთ საავტომობილო? ძვირი ხო არ არის? არა. პოლისით ხართ. კარგია მე რა გინდა. მოგწონთ საავტომობილო? არ მომწონს. რატო? აი დილასაკეთ მოსული ვარ და ეხა ვზი ვარ. ნუ ექიმე ხომ და ძალიან ცუდად ხავარ. რაკჭის. და დგევა რიგში. ნუ ეხა არამღებულობენ, აგი? როგორ არამღებულობენ? მოვლენ და მომიგე. კარდიოგრამა უნდა გადავიღო და ჯერ შედიო. ჯერ მას. ნუ ეგ ყველა საავტომობილოში ეგრია ეხლა. ხო ეგრია. ნახე რა კარგად არის გარემონტებული, გაკეთებული. ლამაზად. გარემონტებული მამწონს. ო მე მაგას ვამბობ, მიიღე. რემონტი კი. ეს არის. რაც დაწერა, ხო? რაც არისო ამ პერიოდში ეს თავისუფლებული. გთხოვთ მომეცი დღეს ჩათვლით გაუცემელი ხელფასი სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი. ასევე წერილობით პასუხი რომ გამათავისუფლდეს მორიგეობიდან. და ჩემს ხო, ანუ თვითონ კი არ ითხოვს. განთავისუფლებული. განთავისუფლებული არისო ამ პერიოდში, როცა ეს განცხადება ამ ბატონმა დაწერა. და რატო იძახის გიჟია, რატო იძახის გამათავა და გამათავისუფლეთო? ხوار იყო გათავისუფლებული და რატო იძახის? 25 დეკემბრამდე აბსოლუტურად სულელას ჰქონდა ხელში. რატო იძახის გამათავისუფლება? არ ვიცი რატო დაწერა ეს. ცოტა ესე იგი, აი. აი რაღაცები ვერ გავიგე ხოლმე. როგორ გავიდე? ჩაბრძანდით მანდე და ჩაბრძანდით? კი ბატონო. სიტუაცია ასეთია ბატონო თამაში. რომ მაჩონეს თქვენ დაწერილი ისა, რა ქვია, განცხადება, რომ მომეცით ხელფასიო. ხელფასი აიღეთ? არა. არ არის, ხო? არა მივიღე. ხო და მაჩონეს რომ რატო გამათავისუფლეთ? დიახ. წერ და პასუხი არ არის. არ არის პასუხი. მე მითხეს სიტყვეთ ეგეთი რაღაცა, რომ გამოსტაზე უნდა გასულიყო
მე არ ვეთქვი და არ გავიდაო და მე ვარ მედიცინის მეცნიერ დოქტორი და არ ვეკემდებარები გასაუბრებას გამოცდას დიახ გამოცდას არ ვეკემდებარები და კანონით არ ქონდა რომ კანონით არის ასეთი ხო ეხა თავი რა არის ნახე და არ არის სულ დაკეთებული კარგად არის შესანიშნავია ბატონი პრეზიდენტი ამდენი თახლები გადმორიცხა კარგი რაიონია ლამაზი რაიონია და შობადობა უნდა გაიზარდოს მაგრამ ატყულებენ ალბათ პრეზიდენტს თვითონ ასეთი მდგომარეობით მოკლედ ეს არის რა ხდება თვითონ მაყურებლებო ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით მომავალ 4 შაბათს მოკლედ ეხლა 4 შაბათს საღამოს მაესტროზე დღეს კიდე უშეთ მოვინახულეთ და ქართული ოცნებას წავედით მადლობთ